ძმაო, მტკივნეული იყო. კი, მეც მაგრად მეტკინა, რადგან ისევე ვგრძნობ ტკივილს, როგორც ჩვეულებრივი ძაღლი. ხო. კარგი. გაქცევის პროცესში ვარ. ხომ ვერ გამატარებდი? გაქცევა? მანდ გაჩერდი და შეწყვიტე უკანონო საქმიანობა. უცნობო ძაღლო. რა ჯანდაბას ამბობ ძმაო? შენ იგივე ძაღლი ხარ, ვინც ჩემს უკან იდგა. შეუძლებელია, მაგ ძაღლს სათვალე ეკეთა. დამნებდი, არ მინდა რომ რაიმე დაგიშავო. ანუ საქმე აქეთ მიგყავს. თათებით ჩხუბი გინდა, მაგრამ უნდა გაგაფრთხილო, რომ 1%-ით ბოქსიორი და ვარ. 7%-ით ჩიხუახუა. ჩიხუახუები ბოროტები არიან. მიიღე, აი ასე მოგიხდება. დანებდი და გაგიშვებ. კუნთი დამეჭიმა. ცოტა უნდა დავისვენო. კუნთი რომ არ დამჭიმებოდა, მიიღებდი რასაც იმსახურებდი. ბანანი მომიტანე, ჩქარა.